გამომშვიდობის მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ როგორც მიხვდით ვაგრძელებთ ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად 17 საათი 52 წუთი და მსურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის მორიგის სტუმარი უნიჭერეს კომპოზიტორი და შემსრულებელი ქაბოტო ნინო კრავეიშვილი მოგესალმებით პირდაპირ ეთერში ვართ საღამშვიდობის მიხარია ეს რომ ესეთი პოზიტიური განწყობით შემობრძანდით ჩვენს უდარდელ სტუდიაში მადლობა მობრძანებისთვის და ჩვენ აუცილებლად ვისაუბრებთ იმ სიახლეებზე რომელიც ხდება თქვენსკენ ჯერ პირველ რიგში მითხარით როგორ ხართ როგორ განწყობაზე იმყოფებით მადლობთ მოგესალმებით თქვენთან როგორ შეიძლება ცუდ განწყობაზე იყოს ადამიანი კი ჩვენი სტუდია უკვე ანათებს ჩვენ სტუდიაში და თქვენთან პირადად ხო მუდამ გაღიმებული მეც ასევე მიხარია რომ ჩემი დღევანდელი გადაცემის სტუმარი ასეთი გაღიმებული სახით შემოვიდა და ესეთი ბედნიერი მე სულ ასეთი ვარ და მარა ძალიან კარგი ძალიან კარგი ეს პოზიტივი ალბათ დამეთანხმებით რომ გადადის ყოველთვის სხვა ადამიანზე ძალიან გადადის და მთელ სცენაზედაც გადადის თაკო რო იცოდე არ მეშინია რა თქმა უნდა ნუ ახლა დიდი ხანია თქვენ თვითონ ახსენეთ და აი რაც უფრო მეტია და დიდია დარბაზი უფრო კარგად გამონდის სიმღერა და ვიდრე სტუდიაში ვნახოთ რა იქნება მაგრამ აი ეს განწყობაზე რაც მითხარით აი ეს არის რომ გადა დღეს ლაივში ერთ სიმღერა იქნება თუ არის როგორ არის როგორ შევთანხმდით მე მგონი ერთი ერთი სიმღერა და ახალ სიმღერასაც დავაპრემიერებ ხო როგორც გერდიკულო და იმხოვა გიორგიმ რომ მომეტანა ფანდური ჩემესრული რომ ჟანრი იყოს სხვადასხვა კი კი კარგი იქნება და ძალიან საინტერესო იქნება ეს ხო შეიძლება მოიხსნა თუ კი შეიძლება ისეც გაიგებთ ჩემ ხმას მე უბრალოდ ეს უფრო კომფორტულად ვარ ხო მაგრამ ხო ნუ თმის ვარცხნილობაზე ხო გონი გამიფუჭდა კიდე არა შეიძლება გამოიყურებით აი შემდეგ კვირაში უკვე დაიდება კიდეც ეს ფოტო ვიდეო ვერსია ჩვენი გადაცემის და თავად იხილავთ რამდენად კარგად გამოიყურებით პანდემიის თემას მინდა შევეხოთ აქვე სანამ ლაივს შევთავაზებდეთ ჩვენს რადიო მსმენელებს როგორ გაიარეთ აი ეს პერიოდი აი ეს რეგულაციები დიახ ეხლა შემოკარგო თავიდან დავიწყეთ თაკო ამ საუბარი პოზიტივით და გადავიდეთ აი ეს მძიმე თემაზე ხო პირდაპირ ის მომეწონა რომ პოზიტიურ ადამიანებთან არ მიდის და რა თქმა უნდა შევხთი აი როგორ გითხრათ არ მიიკაროთ ხალხო გულ მარტო ჩემ თავთან არა სხვასაც კი ვაძლევ იმედებს ანუ ფაქტობრივად გადარჩენილი ხარ მეც აი ეს არის ესე იგი მე აქამდე არ მიფიქრე კრია და არ დამიკავშირებია ერთმანეთთან და ესე იგი ამის შემდეგ ნამდვილად ჭრის მე შეიძლება გითხრათ კი აი ხო გესმით ისე და სხვა თემაზე როცა ადამიანი მიდიხარ ადამიანთან და დაღურებული სახით ჩემ ცხოვრებაში არ ყოფილა და მით უმეტეს პანდემიის დროს არ არის ლაბორატორია ხო პანდემიაზე რომ კარგი აი ლექს გეტყვით ამასთან აი ეს მართლა ჭრის მართლა ანუ ბრუნდება რასაცა გავცემ არა ვერ გვეკარება მე ვერ გვეკარება გასაგებია ლაივში რომ სიმღერას წარმოგვიდგენთ ლაივი იქნება თქო რა ვიცი რომ თქოს კონცერტი უნდა უყოთ ძალიან კარგი მოდით გავაჟღეროთ მაშინ ლაივი ჩვენს ეთერში და შემდეგ უკვე გავაგრძელოთ ჩვენი პოზიტიური საუბარი ჭეშმარიტად ქართულ ტალღაზე გადაცემაში რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად თქვენ ახლა ჩვენი საუბრის დასწრეში იგივე კონცერტები ახსენეთ და არის თქვა იგივე ზაფხულში გარკვეული ღონისძიებები დაგეგმილი, სადაც თქვენ მიიღებთ მონაწილეობას. დიახ. მოდი შეგი შეგაცხეთინე, დაგეგმილი თითქმის არაფერი. არაფერი არ არის. და აი როგორც ახლა არც ეს იყო გეგმაში და გამიხარდა რომ დღეს მოხდა ეს ყველაფერი და ხელოვანი და საერთოდ ცხოვრებაში დაგეგმა არ მიყვარს, ყველაფერი უფლისნებაა და გასაგები. აი ეს მინდა 1-2 სიტყვა თქვა ამ სიმღერაზე და თუ ავარჩიე თავისავად ავარჩიე გამოვიდა. სიყვარულის დღეს გილოცავთ ხალხო. დღეს არის სიყვარულის დღესასწაული. ყოველი დღე სიყვარულა. ეს თავისავად, მაგრამ მართლმადიდებლურად არის სიყვარულის დღესასწაული ქვია და გილოცავთ. მეც გილოცავთ, მეც გილოცავთ. და ძალიან მიხარია რომ ეს სიყვარულის დღეს ფაქტობრივად ესეთი პოზიტივით შევხვდით ერთმანეთს და სიმღერაც ისეთია რომელიც უნდა პრემიერა თქვენ იქ არის სიყვარულზე ამღერდი გულო მოდით აი უფრო დაწვრილებით ვისაუბროთ ამ ახალ სიმღერას ეხლა როგორ არის იცით მე კი გამომეცხადეთ კომპოზიტორი მაგრამ მე არ მემაჩნია რომ კომპოზიტორი არ მაგრამ აი ჩემი დილის ვარდები და მე დიდი მადლობა მინდა უთხრა ხალს მართლა აი სრულიად საქართველოს ბროქვია უცხოეთშიც კი ძალიან შეიყვარეს და ეს ისე ჩვეულებრივად და არაფერი სიმღერა არ არის აი როგორ გითხრათ და არ მიმაჩნდა და აი ხო აქ ადამიანს თავისი ბედი
ეს არ იწერებოდა, იმიტომ რომ აი ამ სიმღერაზე რაღაცა ყოფილა. Ну, ამიტომ ვიღვიძებთ, ვიძინებთ ქალბატონო ნინო მეუნებდნენ. Ну, პოზიტივია იქ, მიიხსენება. Да. ერთხელ ვიყავი ეს დილის ვარდებით, იმიტომ დავწერე, რომ ღამე იყო 2 საათი. Да. გადაიყარე ყველა სევდა ყველა დარდები, გადაიყარე ყველა სევდა ყველა დარდები და ყოველდილი შეაგროვე დილის ვარდები 2 საათია. და უცოდ ფანდურს ვეცი, რომ მუსიკა არ დამავიწყეს, რომ მე თავი დავწერო. ისე კარგად მითხრეს ინტერვიუში, რა პარადოქსია ქალბატონინო, ღამის 2 საათზე დაიწერა დილის ვარდები. და ეხლა ამ სიმღერასაც რომ ძალიან მიყვარს ეს ამღერდი გულო, იმიტომ რომ მართლა ჩემი პიროვნება ჩანს, აი ცოტა ხო გამეცანით ასე პიროვნებად, ხო? და აი ესეთი ვარ და იქდევს ჩემი გული. მიხვდით და მივდივარ ერთხელ გარეთ ასეთი რაღაცა და ხშირად არ წე რა თქმა უნდა, მაგრამ არის ხო და არა ვარ ესეთ განწყობაზე და როგორ შეიძლება ასე მე გარეთ გავიდე მეთქი და აი გასაღების გადატრიალება კარების და გულო გულო ამღერდი, მეც კარგად ვიყავი რო წავედი და ისინიც კარგად იყვნენ ისანაც მივედი. იმიტომ რომ უფლება არ მაქვს მეთქი ასე როგორ გავიდე რომ განხარებოდ. იმიტომ რომ მოგეხსენებათ მხიარულ ადამიანებს მეტი დარდი შეგვიძლია, რომელიც სხვას არ უნდა ვაჩვენოთ და მით უმეტეს მსახიობებს, ხო? და აბარისთვის ვართ ხო ადამიანები და ეს სიმღერა დავწერე მე და მე თვითონ მიხაროდა რომ ეს ახალია, ანუ ახალი სიმღერა, რა პერიოდია საუბარი? ეს ახალია, კი. და მართლა ჩემი გული მაქვს გადმოცემული, რომ არ შეიძლება ასე მეთქი რაზე ამ სიმღერის გარეშე და სიყვარულს და დამავიწყდა ახლა კაცო თავისი ის დავიწყდება, როგორია სიმღერაში იქნება სიკეთეს ჩვენ დაუნთოთ სანთელი, რითაც დავდივარ, აი ეს არის სიმღერა და ნუ გამალაპარაკებთ იქნებ გაუშვათ, რომ მიყვარს თვითონ ეს სიტყვები, რომ ბევრი რო არ ჭირდება, აი როგორ არის თვით გენიალობა სიმარტივეშიაო, ეს არის მთავარი ცხოვრებაში, აი ესე მიმაჩნია და კი ბატონო, მოვისმენ ჩვენ ამ სიმღერას აუცილებლად. თქვენ მადლობა ჩვენთან მომზადებისთვის, ცოცხალი შესრულებისთვის. თქვენ მადლობა ჩვენთან მომზადებისთვის, ცოცხალი შესრულებისთვის. მადლობა ის, რომ ასეთი პოზიტივი გადმოაფრქვიეთ ჩვენს ტალღაზე, პირადად ჩემს გადაცემაში და სანამ დაგემშვიდობებოდეთ, რომ სტუდიაში დამზადდა ეს სიმღერა, არანჟირება, ანუ კი, მესმის, მაგას შემეკითხებოდით და ახალი შეძენილი მეგობარია, მაგრამ მთელი ცხოვრება ვიცნობთ ერთმანეთს, იმიტომ რომ აი ჩემი გამოცნობა ადვილია, ძალიან გამჭირვალე ვარ, თავარია, ხო იცით როგორ არის, ვისაც მოსწონხარ, ის არის კარგი, შენ თუ მოეწონე, მიხვდით? ამიტომ მარიამ სანიკიძე, რომელმაც აიღო ხელში, როგორ შენინო სამის წელია ეს სიმღერა კიდევს და ვერ წერ და ყველაფერი თვითონ ითავა. ანუ მას ეკუთვნის. ყველაფერი ითავა თვითონ და გამიხარა გული და რა ვიცი, გამიხარა გული და მაგ პატარ-პატარა. თქვენი გული გაახარა და ახლა თქვენს მწვენელებს გაახარებ და თქვენს მაყურებელს გაახარებ. მე თქვენთვის მინდოდა ამ გულის გაახარება, თორემ ჩემთვის კარგად ვიხარებ ხოლმე ხალხისთვის, მიხვდით რომ რაღაც ახალს რატო არ წერთ რაღა და რატომაც არა, უნდა იყოს. დავწერე და მინდოდა რომ ხალხს იცით რა არის, აი ამ ამღერდი გულოს სიტყვები დავწერე ერთხელ და მე უთხარი აი სიმღერა არის მეთქე ქალბატონინო, მალე ჩაიწერეთ რა, როგორ გვინდაო რომ მოვისმინოთ მეთქაცო. ესენი კი მეუნებიან, მე მაგას როდის ჩავიწერ მეთქი და აი ღმერთმა როცა დრო იყო მაშინ ჩავიწერე. როცა დრო იყო მაშინ ჩაიწერა და სწორედ დღეს სიყვარულის დღეს პრემიერდება. თქვენს მიერ ესეთი რა კარგად თქვით. დიახ, რაღაცა ხო ამასაც დაემთხვა და აეწყო ყველაფერი ერთმანეთს. აკი გითხარით ყველაფერი უფლისნება ამეთ გეგმებზე რომ მკითხეთ. დიახ. და არის უკვე რიგში სხვა სიმღერები, რომელიც გაქვთ დაწერილი და რომელსაც აპირებთ იგივე რომ სიცოცხლე შეძინოთ და მითხარი ლამაზო მაქვს ჩაწერილი ხალხურ მოტივებზე, რომელიც მითხარი ლამაზო საიდან მოდიხარ? შენ ჩემი როგორ არის იცით ლექსები, ლექსიც შემია, მაგრამ ხო არის თუ არ წაიმღერე გავიცხდება. მითხარი ლამაზო საიდან მოდიხარ? შენ ჩემი დამავიწყდა, მაგრამ ამიმაში გამახსენდება შენ ჩემი ფიქრების დარდი და ლოდი ხარ,
ეგ შენი თვალები მე აღარ მასვენებს, შენი სილამაზე წარსულს გამახსენებს. ასე დასაწყისი და მე არის კარგი. და იქნება ეს სიმღერაც, ესე იგი საომალოდ აუცილებლად. ეს მინდა რომ გავაკეთოთი ახ და კარგი მუსიკა. ცოცხლად ვიმღერე ფოლკლორის რადიოში ფანდურის თანხლებით, მაგრამ მე მინდა რომ გაორკესტრდეს. მე ხვდი და ის რომ აუდიო ვერსიაც იყოს თავისთავად. რა თქმა უნდა არის, მაგრამ ფანდურის თანხლებით მე მინდა რომ გაორკესტრდეს. კაი სიტყვები აქვს ბოლოში და კარგია. მოკლედ მოეწონება საზოგადოებას. მე ხომ თქვენთვის ვარ ხალხო, მისთვის თაკოსთვის ეხლა აკროზის. მაგრამ მართლა ისიც შენთვის არ არის, მარტო შენ მოგწონდეს არა. ყოველთვის როცა რამეს ვქმნი, ხმა მაღალი სიტყვა ეს ქმნი, მაგრამ რაღაცას რო ვაკეთებ, დედა მოეწონებათ ეს, თორე მე რა მომეწონება ეს ჩემთვის, ჩემ მეგობრებთან. აი პირველი ვის ეკითხებით, აი იგივე მის აზრს, ვისაც ითვალისწინებთ, როცა შეიქმნება სიმღერა. მე ორი ვაჟი მყავს, გიორგი და კონსტანტინე, კოკა. ძალიან ძალიან კარგი მრჩეველები. თუმად მოეწონათ უკვე გასაგებია რომ ხო, თან ახალგაზრდები ხო იცით ხო მაინც. თუ არ მოეწონათ, მაგრამ ხშირად მოწონ. რა ვიცი, და ისე ვაკეთ როგორ არის, იცით, ჩემთვის არ მინდა. მე მაქვს ხათაშორის იმის აკმა ხშირად და ვახცევ ხოლმე შვილებთანაც და ეს შვილები და ნაჩუქარი ორი ქალი შვილი მყავს, ძრძლები, კეიბატონო, ოკეი, სამი შვილი შვილი, კეიბატონო, ისინი ჩემ შვილები არიან, აბა რა თქმა უნდა. და აი მათ ჩემ ძლებს ძალიან უყვარ ჩემი სიმღერა. ხო ბიჭები მაინც თავშეკავებულები არიან, ეხლა რომ ძლებს მოწოთ რა ბედნიერი ვარ, იცით. და ხავს უყვარს ეს თავი. არა, ხوარი დედამთილ მღეროდეს კი არა, საერთოდ თავის საქმეს მიხედოს, ხო რო ქვია და მათ უხარია და ბრენდს მეძახიან ხოლმე. კი, მას ემეძახ. მართლა მოწყვეთ. ძალიან კარგი, ხავს უყარხარ თქვენ. რას თავარია. მადლობა ჩვენთან მომწანებისთვის, გავაჟღეროთ ახალი სიმღერა თქვენი შესრულებით, ამღერდი გულო, ხო მასია? ექსკლუზიური პრემიერა ჩვენს ეთერში, ბევრი წარმატებები თქვენ და ბევრი ახალი სიმღერა, რომლითაც გვესტუმრებით. ნინო კრავეიშვილი წარდგება თქვენს წინაშე, მოისმინეთ მისი ახალი სიმღერა, შეაფასეთ და რას თავარია შეიყვარეთ.